მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენს პროექტს ზუმერის ვიდეო მიმოხილვები. Და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის Nokia E6. Nokia ერთ-ერთი ახალი smartphone, რომელიც გამოვიდა 2011 წლის ივნისში. Და ნუ როგორც Nokia's smartphone-ების უმეტესობა, აღნიშნული მოდელიც მუშაობს Symbian-ის ბაზაზე, მაგრამ მასზე აყენია განახლებული Symbian-ი ვერსია სახელად Ana. Telephone დროებით გვერდით გადავდოთ და ვისაუბროთ მისი აქსესუარების შესახებ. Როგორც ავთხედავთ, ტელეფონს მოყვება შესანიშნავი ტყავის ჩასადები. Ასევე ტრადიციულად მოყვება ყურსასმენები, ასევე თქვენც თავად ხედავთ, რომ ყურსასმენების პარკში არის რბილი, ესე ვთქვათ, ქართული შესწყვის არ ვიცი, ამ სიტყვის გუბკები, რომელიც ძალიან კარგად მოერგება თქვენ ყურებს. Ასევე კომპლექტში მოყვება USB კაბელი, დამტენი და ეს არის სპეციალური გადამყვანი, რომლის საშუალებითაც შეგიძლიათ ტელეფონში შეერთოთ ჩვეულებრივი ფლეშკა, როგორც ასეთი. Დროებით ესენი უკან ჩავალაგოთ და ვისაუბროთ უშუალოდ ტელეფონის შესახებ. Telephone's design is საკმაოდ დახვეწილი, როგორც თავად ხედავთ, ტელეფონს გააჩნია QWERTY კლავიატურა. Და უკანა მხარეს აქვს შესანიშნავი მეტალის პანელი, რომელიც საკმაოდ მდიდრულ ears sense-ს ტელეფონს. Telephone's წინა მხარეს განლაგებული არის მეორადი კამერა ვიდეო ზარებისთვის. Ასევე არის განლაგებული სანავიგაციო ღილაკი, yes და no ღილაკები, ასევე home ღილაკი, კალენდარი, მესიჯები და კონტაქტები. ზედა მხარეს განლაგებული არის micro SD, ანუ მეხსიერების ბარათის ჩასადები სპეციალური ესე დაფარული ადგილი, სადაც შეგიძლიათ მოთავსოთ micro SD ბარათი 32 გიგაბაიტამდე. აქვე თქვენ ხედავთ 3.5 მმ ჯექს ყურსასმენებისთვის, ჩამრთველი ღილაკი, ქვედა მხარეს ერთდება დამტენი, მარჯვენა მხარეს ხმის ამწევი და დამწევი ღილაკები, ასევე ეკრანის unlock slider-ი სპეციალური, ესე ხოლო მარჯვენა მხარეს არის micro USB-ს სპეციალური პორტი. Telephone-ს მე ჩავრთავ და პრინციპში გავაგრძელებ მის დიზაინზე საუბარს. Telephone-ი ხელში საკმაოდ კარგად გამოიყურება და ეს სპეციალური ესეთი პრიალა ჩარჩო, რომელიც საკმაოდ კარგად არის დიზაინში ჩამჯდარი, საკმაოდ დიდრულ ears sense ტელეფონს. Telephone-ს რაც შეეხება, ესე იგი, მისი ეკრანი საკმაოდ ეფექტურად გამოიყურება ზომის და მიუხედავად. Telephone-ის ეკრანის გაფართოება შედგენს 640x480 პიქსელს, ხოლო დიაგონალი ედიუმებით არის 2.56 მიასეთი. ასევე ეკრანი დაცული არის უკაწრავი Gorilla Glass-ით. Telephone-ს ასევე გააჩნია 8 მეგაპიქსელიანი კამერა 2G განათებით და აქ ხედავთ, რომ თქვენ განლაგებული არის loudspeaker-ი, საიდანაც ისმის პრინციპში ხმა მაგლა. ასევე ტელეფონის კამერა შეუძლია გადაიღოს HD, ანუ მაღალი გაფართოების ვიდეოები. Telephone-ს ამუშავებს, ესე ვთქვათ, 680 მეგაჰერციანი პროცესორი და თავად ხედავთ, რომ საკმაოდ კარგად ასრულებს ყველა იმ ბრძანებას, რომელსაც ახლა მე თითით ვაკეთებ, ანუ სენსორული ეკრანი საკმაოდ მომყოლი არის და პრინციპში ძალიან კარგად გამოიყურება. თქვენ ხედავთ, რომ 4 page არის განლაგებული ეკრანზე, სადაც მიმოფანტული არის სხვადასხვა ვიჯეტი, როგორც ეს მაგალითად საათი, ასევე აქ არის mailbox-ი. აქვე ხედავთ თქვენ Nokia OVIS, ანუ ეს არის სპეციალური მარკეტი, საიდანაც ხდება Nokia-ს აპლიკაციების გადმოწერა. აქ ასევე თქვენი სურვილის მიხედვით შეგიძლიათ მოათავსოთ სხვადასხვა ვიჯეტი თუ shortcut-ი, აი მაგალითად დიდხანს რომ დააწებით, ეკრანი იცვლის მდგომარეობას და შეგიძლიათ დაამატოთ ნებისმიერი RAM. აქვე ხედავთ თქვენ მუსიკალურ დამკვრელს, კამერას, რადიოს, გალერეას, კალკულატორს და ასე შემდეგ. Telephone-ი, ისევე როგორც თანამედროვე smartphone-ების უმეტესობა, გააჩნია
ჩვეულებრივი Nokia-ს რუქები, ანუ ასე გაჩნია GPS-ი, მუშაობს მესამე თაობის ქსელებთან თავისუფლად და ასე გაჩნია უკაბელო ქსელის Wi-Fi-ს მხარდაჭერა. Სწორედ ახლა ტელეფონის ეს ვიჯეტი მეუბნება რომ ვიპოვე ქსელიო და უკავშირდეთ. Და ტელეფონი პრინციპში უკვე დაუკავშირდა ინტერნეტს. მოგვიანებით ჩვენ აუცილებლად გამოვცდით თუ როგორ მუშაობს ინტერნეტ ბრაუზერი. მანამდე კი მე ამ ტელეფონის პირველი ხმარებისას საკმაოდ მომეწონა მუსიკალური დამკვრელი, სწორედ აი თქვენ ხედავთ თუ როგორ ლამაზად გადადის ალბომის გარეკანები. ეს ალბომის გარეკანები არის იმ სიმღერების გარეკანები, რომლებიც მოიპოვება თქვენს ტელეფონში. აი მაგალითად ერთ-ერთი შევიდეთ, აუჩიოთ სიმღერა და უშუალოდ დამკვრელი გამოიყურება შემდეგნაირად. ხმის ხმას აუწიოთ და გაუშვოთ სიმღერა. აქვს საკმაოდ წმინდა, ხმამაღალი მუსიკა. Და აქედან ხდება პრინციპში გადართვა, როდესაც თქვენს პლეილისტში იქნება ბევრი მუსიკა. შევიდეთ გალერეაში. Галерея სწორედ ესე გამოიყურება, აქ ხა ერთი ვიდეო მოიპოვება და მე აუცილებლად ჩავრთავ და განხებ თქვენ. ესე იგი, ტელეფონისში პიქსელების განლაგება არის საკმაოდ მჭიდრო, რაც ძალიან ეფექტურს ხდის ყველა იმ ვიდეოს თუ სურათს, რომელიც გამოსახული იქნება შემდეგ ამ ეკრანზე. პრინციპში ხა არ ვიცი ამ ვიდეო კამერაში როგორ ჩანს, მაგრამ საკმაოდ ეფექტურია, მიუხედავად ეკრანის ზომის მიუხედავად. ძალიან კარგად გადმოსცემს ფერებსაც, ფაქტურასაც, მოძრაობასაც. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ეფექტური ეკრანი არის. დავბრუნდით კვლავ გალერეაში და ვნახოთ, თქვათ, როგორ შეიძლება სურათების დათვალიერება. და მე კვლავ აღნიშნავ, რომ ტელეფონის ეკრანი არის საკმაოდ ეფექტური და ძალიან კარგად გამოიყურება. ტელეფონის მენიუ, სადაც არის განლაგებული სხვადასხვა აპლიკაციები, გამოიყურება სწორედ ესე. სწორედ ეს არის ის განახლებული იკონკები, რომლებიც მოიპოვება სწორედ ამ Nokia-ს შედარებით ახალ სმარტფონებში. აქ არის აპლიკაციები, სადაც იქნება ყველა ეს აპლიკაცია, რომელიცაც ჩაიწერთ შემდგომში ტელეფონში. და არ ვიცი ხა თქვენ ამჩნევ თუ არა, მაგრამ ტელეფონის ეკრანის განათება გადაყვანილი არის ავტომატურ რეჟიმში და განათების შესაბამისად ტელეფონის განათება ხან ემატება, ხან აკლდება. ეს საკმაოდ კარგი ფუნქცია არის და დაგეხმარებათ, რომ დაზოგოთ ბატარეა. მაგალითად, როდესაც ოთახში ბნელა, ტელეფონის განათება შედარებით დაიწევს ქვევით, აღარ იქნება ესეთი ჭახჭახა და დაზოგავს თქვენს ბატარეას. ხოლო თუ მოხდებით მაღალ განათებაში, შესაბამისად მასაც მოემატება განათება და გამოჩნდება ისე, რომ ყველაფერი კაფიოდ იყოს თქვენ ეკრანზე. ჩვენ შეგვიძლია პრინციპში უკვე გავხსნათ ვებ ბრაუზერი, რომელიც იმყოფება ტელეფონების მენიუში. პირველი ხსნის Nokia's OV Squares და ნუ ტრადიციულად პირველი ჩავტვირთოთ ზუმერის ვებ გვერდი. ნუ აკრეფვისას, ტექსტის აკრეფვისას უნდა ითქვას, რომ ძალიან ადვილი არის ტექსტის აკრეფა. ნუ პრინციპში ფიზიკური, როდესაც სახეზე გვაქვს ფიზიკური ქვეთი კლავიატურა, ტექსტის აკრეფვის პრობლემა შეიძლება ითქვას, რომ აღარ არის. ნუ პრინციპში ვებ ბრაუზერი არ არის ისეთი სწრაფი, როგორც მაგალითად აქვს Android-ის ტელეფონებს, ან მაგალითად როგორც აქვს iOS-ის სისტემას iPhone-ებს, მაგრამ უნდა ითქვას, რომ მონაცემების მიუხედავად Nokia-მ საკმაოდ გააუმჯობესა ვებ ბრაუზერი. თავად ხედავთ ამას. და პრინციპში ჩვეულებრივი HTML ვერსია საიტის ამ შენურად გახსნა, თავადაც ხედავთ. მართალია, ეს პატარა ეკრანი ცოტა მოუხერხებელი არის დიდ საიტებთან სამუშაოდ, მაგრამ გაჭირვებაში შენურად გამოვიყენებთ, დარწმუნებული ვარ. ასე უნდა აღინიშნოს, რომ საიტს ტელეფონს აქვს ჩვეულებრივად, ტელეფონის ბრაუზერს აქვს ჩვეულებრივად Java-ს მხარდაჭერა და ასევე აქვს Adobe Flash-ის მხარდაჭერა.
ანუ საშუალება გექნებათ რომ სხვადასხვა ფლეშ პანელები თუ სხვადასხვა ოპერაციები რომლებსაც ჭირდება Java ჩვეულებრივად განახორციელოთ. Ну, პრინციპში მე ბრაუზერზე მეც არ ვისაუბრებ. ამ კლასის ტელეფონისთვის უნდა ვაღიარო რომ საკმაოდ სწრაფი არის. Რაც შეეხება სხვას. Შევიდეთ მენიუში. Და ნახოთ თუ რა აპლიკაციები აქვს მას. Აქ არის ფოტო ედიტორი, ფოტო ედიტორ, საიდან შეგიძლიათ სურათების ედიტირება, ანუ შეგიძლიათ შევცვალოთ მას ფერი, გახადოთ იგი შავ-თეთრი თუ სხვა. Ასევე აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ არის ვიდეო ედიტორი, საიდან შეგიძლიათ ვიდეოების დამუშავება. Აქ არის tools, ესეთი აპლიკაცია, სადაც არის შეგიძლიათ მოახდინოთ სინქრონიზაცია და ასე შემდეგ. Ну, в принципе, ши ам телефонზე ბევრი სასაუბრო აღარ დარჩა. Უნდა აღინიშნოს თავის კლასში არის საკმაოდ კარგი ტელეფონი. Უნდა ითქვას, რომ სიმბიანის ეს ვერსია საკმაოდ დახვეწილია. საკმაოდ ლამაზია, მიუხედავად იმისა, რომ ცოტათი უჭირს ინტერნეტში ძრომიალი. Თავის კლასის ტელეფონებისთვის არის საკმაოდ ეფექტური, არის ძალიან ლამაზი. დღესთვის სულ ეს იყო. თქვენ თუ ამ ტელეფონით დაინტერესებით, შეგიძლიათ ეწვიოთ ჩვენ საიტს www.zoomer.g. იწერება სწორედ ისე, როგორც ამ ფლაიერზე არის გამაგებული და დამატებით ინფორმაცია მოიწევთ სწორედ ჩვენ საიტზე. ამით გემშვიდობებით, კარგად ბრუნდებით.